شتقال باريش چمي ديسكرتسيولي اوپلبا ارام خلوداك ارامت غارتاس ميتكومس رادغان موديس اورو پارلامنتي دان اسيوه سخوادا سخوا ادگيلي دان صينادادبيبي زيتولبي چارويبي ار موسولا امي شسخب ساكارتولوس پريزيدنتما سالومي زورابيشولما ژورنالستيبتان شخودرازه ميخيل ساكاشولي شتقالبيس تاوبازه تاسمولي كيتكويس پاسوخات گاناچخادا რაც შეეხება კიდევ ერთ კითხვას სააკაშვილისთვის მოქალაქეობის აღდგენის საკითხზე, პრეზიდენტი ასე პასუხობს: არ ყოფილა, არ არის მოთხოვნა და მე ჰიპოთეტურ კითხვებზე არ პასუხობ. ესეც იგივე საქმესთან გვაქვს, იგივე ფაქტებთან გვაქვს საქმე, რომ მიდის დარწმუნება, არ ვიცი რატომ მოსახლეობის, რომ მე რაც თქვი ის არ ითვლება და თურმე ყველა მიცის ჩემზე კარგად, მე რას ვაპირებ და რას არ ვაპირებ. მე ნათქვამი მაქვს ერთხელ არ შევია მე გამეორება იმისი რაც მithkwams. ეს არის ჩემი დისკრეციული უფლება და სხვათა შორის არამხოლოდ აქა, არამედ გარეთაც მithkwams და ეხლა ხან ლონდონში ხაზგასმით უთხარი, იმიტომ მოდის ევროპარლამენტიდან და სხვადასხვა ადგილების სხვადასხვა წინადადებები თუ არა რო არ თქვა მეტი. ზეწოლები, მე ვთქვი რომ არც ერთ ზეწოლის ქვეშ არასოდეს არ მივიღებ გადაწყვეტილებას, არც შიდა ზეწოლის, არც გარე ზეწოლის და ვისაც უნდა ეს ჩარევები არ მოსულა ამ საკითხში. და როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ, მე ნათქვამი მაქვს, ასე რომ ჩემ ნათქვამს დაუბრუნდნენ და არა მათ რაღაცა ინტერპრეტაციებს ჩემი ნათქვამის და მაგრამ არ არსებობს.